ده بجوجو ديرس لاتا لاتا جوجو وخش ما يمونو راك دابورت ما توي باخ باخ توي اها باخ راتو وقت فراك دابورت ما ددي ها سداري بورتي ها سداري ده კარგად მოხდა შვილო. გასწორდი. ბა, თქვი, ბა და მოგცემ. მოგცემ. თქვი, თქვი, თქვი. აჰა. რა გიჟი ხალი ხარ? ბა, თქვი. უი, ტი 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 ტა. ა ტი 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 ტი. ა ტი ტი ტი. ა ტი ტი ტი. უი, ტი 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 ტი. ბა. ი Copaca. Pa. Teddy Gasco. Vai me. Rato agde bzirs. Pa. Teddy taco sada gag. Arbe tui. Aha, mașina. Aha. Ach, aha. Ach, რა კარგად მებულთავებ, ნახეთ, ნახეთ, აპა! აპა! ასე, აჰა. აჰა. აი, მე ყოჩა, აჰა. აი, ყოჩა, აჰა. აი, მე დედი რა მაგარი ბურთაობა იცი, დედი. აი მე. აი მე, კაცობდა.